არა გვაქვს ეპიდემიოლოგიური კვლევა, მხოლოდ ჩემი კლინიკური მასალა, რომელიც ათასებია და ასე ანგარიშგასაწევია რა. მაგრამ ეს არის ის, ვინც ჩემთან მოვიდა. და აი ამ ასე ვთქვათ, მონაცემებიდან გამომდინარე, საშუალო ასაკი მამაკაცის მიერ სექსუალური გამოცდილების შეძენისა, ესე იგი პირველი სქესობრივი აქტის ჩატარებისა საქართველოში სადღაც მე ვიტყოდი 17 წელი რა. უпроსტოდ 16-დან 18 წლამდე. აბსოლუტური უმრავლესობა მაგასაკში იღებს გამოცდილებას. რაც შეეხება ქალებს, აქ სიტუაცია სულ სხვაა. იმიტომ რომ საქართველოში არის ტრადიცია ეგრეთ წოდებული ქალწულობის ინსტიტუტისა და შესაბამისად ეს გარკვეულწილად, ესე იგი, აფერხებს ქალს იმისათვის, რომ დაიწყოს ადრე სქესობრივი ცხოვრება, განსხვავებით მაგალითად დასავლეთის ქვეყნებისა, სადაც ეგ პრობლემა არ არსებობს, არ დგას. შესაბამისად, ქალები რო ავიღოთ, ქალებში საშუალოდ მე ვიტყოდი სადღაც 21 წლიდან 24 წლამდე. აი ეს არის ყველაზე რეალური მონაცემი, რაც მე მაქვს.